მაქსიმალური ქულა არის 144. პირველ ადგილზე გავიდა მარაქველიძე გოგა. მარაქველიძე გოგამ გაიმარჯვა 144 ქულით. პირველ ადგილზე გავიდა მარაქველიძე გოგა. ლოცავს გოგას. გამარჯვება. ა? კოლექციას. აჰა. 153 ქულით და 8x-ით გავიდა კიტიაშვილი ზურაბი. კიტიაშვილი ზურაბი 153 ქულა, ერთი ქული ჩამორჩა პირველ ადგილოსანს. ამხილა ჩამორჩა ჩემი. ეგეთი დავარჩენი არ მქონია. რას მოუღვა? და მესამე ადგილზე 142 ქულით 10x-ით გავიდა პაპავაძე გუგა. 140. რამდენი ქულა იყო? 153. მესამე ადგილი. ილოცავს ბატონო. დიდი სიხარულით მადლობა მოყენებისთვის. ჩვენი სპონსორებისაგან მაღაზია ტაქტიკაზე პირველ ადგილზე გასულს გადაეცემა ბინოკლი წერიტუნული ფუნქციებით. ბოლომდე ვერ გავირკვიეთ რო გეკეთება და ჩავუჯდები. მესაზღვრეების ბინოკლი მექანიკური. პირველ ადგილზე ბინოკლი გადაცეს. საწყენია რომ სხვა იარაღის მაღაზიები არ იღებენ მონაწილეობას. სნაიპერშისგან გადაეცემა პნევმატური პისტოლეტი. ო, პნევმატური პისტოლეტი სნაიპერჯისგან მაგარია. კიდი ბრატ. ნამდვილად პნევმატურია ჩახედე. ეხლა ხო არ გაქვს. მესამე ადგილს გადაეცემა სნაიპერჯისგან ესეც სპაიდერკოს სამზარეულოს დანა. აჰა, სპაიდერკოს სამზარეულოს დანას უშვებს. საღოლ, საღოლ, საღოლ. კაია. ეს პრეცედენტი იყო, რომ პირველად გამოვიდა მსროლელი მექანიკური სამრიცხით 100 მეტრაზე და გებრიშვილი დავითს გადაეცემა სპაიდერკოს ერთმა კაცმა მექანიკური სამი მზრით გავიდა და ისროლა. სპეციალური იმ პრიზი დაიმსახურა. ესეთი არის. ოპტიკის გარეშე ო, ძალიან, ძალიან საინტერესო იყო ოპტიკის გარეშე სროლა. ყველას გილოცავთ, ყველა მონაწილეს, რა ვიცი, იმედია არ დავიკარგებთ, ყველა, რა ვიცი, მრავალი შეჯიბრი გველოდება და გაიდენა ყველა სიახლე. მიიღეთ მონაწილეობა, გახდით ფედერაციის წევრები და რა ვიცი, მაღაზიებს მოგიწოდებთ, რომ მიიღოთ მონაწილეობა.